აი იქნება ყავით რა ქვია მამა პაუში ესეთი შეფერილობის მოხატულობა რო იყო ეს ქვაზე არის დახატული თუ როგორ არის არა გალის ა ნახე ისინი არ ჩასულებია მამა ой აი უყურე არა უბრალოდ ის არის უსტორ მასტოროთ არის მაშინ გალესი უსტორ მასტოროთ აბა აქ მომა არის ისინი ახლა აი ახლა სამკო. ყოველწია ხო. რა არის ეს არის დამატი. ალბათ. თუ არა. არა, ის არის. აი ის შესასვლელი. აუ, ეს გადაიღე ვაჟა. აი ეს ძველი ქვა გადაიღე, ნახე. ეს ძველიო?
კი. თუ არა ეგ უფრო ახალია. ახალი რა. აი ძველი ეს არის მამო, აი შეხედე ნატეხებიც არის ეს არის. ესენი ახლები არის. ო, ასეთი ახალი ორივე ძველი. წავი. Давай. Давай. Давай.